მოვედი ჩემ ბინასთან. მოვედი მეოთხე სართულზე. ხედავთ, აქ არავინ არ ცხოვრობს. ეს ჩემი მეზობელი გავრილოვების ბინა იყო. არც აქ არ ცხოვრობს არავინ. სამწუხაროდ. ანუ სწორი გამოვდექი. ესაც ქვემოდან ამოვაჩნიე, რომ აქ არავინ არ ცხოვრობს. ეს გახლავთ ჩემი სადარბაზო, სადაც დღეში რამოდენიმეჯერ ამოვდიოდი და ჩავდიოდი. კარები მგონი იგივეა. ხო. მე რა თქმა უნდა ეხლა აქ ზედმეტ ხელს არ გავანძრევ, თორე ეხ ეტყობა კიდეც რომ ცუდადაა დაკეტილი. ასე რომ გასახები აღარ დამჭირდა. აი რა რჩება ყოველივე იმიდან, რასაც ოდესღაც ჩვენი სახლი ერქვა. ხო, ეს ადიოდა ჭერზე. ანა აი ყველაფერი იყო. აი ასეთი გახლავთ ჩემი სახლის ისტორია და სიზმარი დასრულდა, რომ მე მაქვს გასაღები. მე არა მაქვს გასაღები. იმიტომ რომ მე ის აღარ დამჭირდება. ისედაც და ასედაც აქ აღარ ვცხოვრობ. მე კი არა არავინ არ.